ჩააძაღლეთ, ალბანელები ჩააძაღლეთ. ლილოვან საჩუქარი გაგვიკეთე და თავი მოიკალი. ძვლებს დაგიმსხვრევთ და უკან შეგტენით. დები და ცოლები გაამზადეთ, მათში შემდეგ სახლშიც მოგაკითხავთ. ეს ძალიან მცირე ჩამონათვალია იმ სიმღერებისა, რომლებსაც ბელგრადის თროენა ზუსტავს. ჩემი აზრით, მსოფლიოს ყველაზე დაუნდობელი ფან-კლუბის დელიეს ულტრასები სკანდირებენ რაიკომიტიჩის სახელობის სტადიონზე. დღეს მე ფეხბურთზე არ ვაპირებ საუბარს. მინდა იმ ძალიან საინტერესო სოციალური მოვლენის შესახებ მოგითხროთ, რომელსაც საფეხბურთო ფან-კლუბი დელი ეხმარება. ხსმენიათ რაიმე ისეთი ულტრასების შესახებ, რომლებიც კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულში არიან ხილებულნი? ალბათ არა. ალბათ არც იმის შესახებიც არაფერი, რომ ერთ დღეს თროენა ზუსტას ფან-კლუბის წევრებმა მოწინააღმდეგე გულშემატკივრებს ტანკები შემოარტყეს ალყა. ამ მიდგომის საბრძოლო გამოცდილების მქონე ახალგაზრდების გადმობირებისა და მრისხანე მეთოდების წყალობით დელი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო საფეხბურთო ფან-კლუბი გახდა. თუ ყველაზე სახიფათო არა. დღეს ბელგრადში საშინლად ცხელა 41 გრადუსია, სიმართლე გითხრათ ლაპარაკიც კი მიჭირს, მით უმეტეს ერთი უსიამოვნო ინციდენტი გადამხვდა თავს, ჩემი ბარგი, სადაც აპარატურა მქონდა განთავსებული, GoPro კამერა, შემთხვევით ლისაბონში აღმოჩნდა. მე ბელგრადში ვარ. შესაბამისად დღეს გავუკეთებ იმას, რაც მანამდე არასდროს გამიკეთებია. დღევანდელ ეპიზოდს მობილური ტელეფონითა და დრონით გადავიღებ. დრონი ნაკლებად რელევანტურია ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის არხი ამბების თხრობის და არა ლამაზი ადგილების ჩვენების შესახებ. ამიტომაც ძალიან კაცრადაც ნუ გამსჭით. გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო, დაეხმარეთ YouTube ალგორითმს, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლის შესახებაც ჯერ არაფერი იცით, თუმცა უკვე გაინტერესებთ. იუგოსლავიის ომის დაწყება. ეს არის ალბათ დელიეს მონაწილეობით მომხდარი ყველაზე მძიმე ინციდენტი. ხორვატიული დინამო ზაგრების ულტრასებთან, Bad Blue Boys-თან დაპირისპირება მასობრივ არეულობაში გადაიზარდა, რა დროსაც 60-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. ბევრი მიიჩნევს, რომ ეს იყო იუგოსლავიის ომის სიმბოლური დასაწყისი, რომელიც ნაციონალისტურმა შეძახილებმა და გულშემატკივართა ჯგუფებსა და პოლიციას შორის სასტიკმა შეტაკებებმა გააღვივა. პოლიციის მიერ დელიეს მიმართ თავდაპირველად გამოჩენილმა შემწყნარებლობამ, შემდეგ კი დინამოს გულშემატკივრების მიმართ მკაცრმა მოპყრობამ სიტუაცია გაამწვავა. ამის შემდეგ დაიწყო ყველაფერი. ევროპის მასშტაბით დელიეს ერთი ზედმეტსახელი აქვს დაუნდობლები. ამის მიზეზი ის არის, რომ ამ საფეხბურთო ფან-კლუბში საბრძოლო გამოცდილების მქონე ჯარისკაცები, პოლიციელები, სპეცრაზმელები და უბრალოდ კარგად ნავარჯიშები ახალგაზრდები ირიცხებიან. ისინი ძალიან მარტივად ახერხებენ ჯგუფში დიდი უპირატესობის მოპოვებას. აქ დღემდე მწარედ ახსოვთ ნატოს მიერ განხორციელებული დაბომბვები იუგოსლავიის ომის დროს. შესაბამისად, ეს არის იმ განსაკუთრებული ზიზღის მიზეზი, რომელიც ადგილობრივებს ამერიკელების, დასავლეთ ევროპელების, ხორვატების, ბოსნიელებისა და ალბანელების მიმართ. ყველაფრის მიუხედავად, ამ ულტრანაციონალისტურ საფეხბურთო ფან-კლუბს ყველაზე მეტად თანაქალაქელი პარტიზანი სწულს. ძალიან ბევრხმაურიან სტადიონზე ვარ მსოფლიოში ნამყოფი, ბომბონერათი დაწყებული, შუქრუ სარაჯოღლუთი დამთავრებული, თუმცა ისეთი ატმოსფერო, როგორიც რაიკომიტიჩის სახელობის სტადიონზეა, თროენა ზვესდა პარტიზანის მატჩის დროს, არსად არ არის. როგორც გითხარით, აქ ძალიან არ უყვართ კოლექტიური დასავლეთი, მაგრამ გიждდებიან რუსეთზე. სერბეთი ყველაზე პრორუსული სახელმწიფოა ევროპაში. ამიტომაც აქ ირგვლივ ძალიან ბევრი მურალი, რუსეთის მხარდამჭერი სლოგანებით, ვლადიმირ პუტინის პორტრეტები, ბანერები, სადაც სერბეთისა და რუსეთის დროშები ერთად გამოსახული წარწერით ერთად და დელიეც კი ეს ძალიან აგრესიული საფეხბურთო ფან-კლუბი ულტრა პრორუსული განცხადებებით არის გამორჩეული. სხვათა შორის იგი დაძმობილებულია მოსკოვის სპარტაკის ფან-კლუბთან და მათი იდეოლოგიური საფუძვლები ანტიდასავლურ ნარატივებზე დგას. ძალიან დიდი ხანი ვცდილობდით, რომ არ დაგიმალოთ დელიეზე გასვლას. ბოლოს საკმაოდ სანდო კონტაქტს მივაგენი, თავიდან იგი დამპირდა, რომ უზრუნველყოფდა ჩემს ინტერვიუს დელიეს წევრებთან, მაგრამ შემდეგ თავად ფან-კლუბის წევრებმა თქვეს უარი. როგორც გავიგე, ეს სოციალური მოვლენა კაცრად იერარქიული გაერთიანება. დაახლოებით ისეთი, როგორც ჯარი, პოლიცია, ასე შემდეგ.
შემდეგ იყო ერთი ასეთი მოსაზრება, რომ პირდაპირ მიმეჭრა დელიეს წევრებთან და დალაპარაკება მეცა და თუმცა, როდესაც ეს იდეა სხვა სერბებთან გავაჟღერე, ყველას პასუხი ერთნაირი იყო. არც კი სცადო, იმიტომ რომ ეს ადამიანები საშინლად აგრესიულები არიან. დელიეს ანგარიშზე 600-ზე მეტი ჩადენილი დანაშაულია ბოლო 10 წელიწადში. 200-ზე მეტი ფანი, რომელსაც სერბეთის ტერიტორიის დატოვების უფლება არ აქვს. 600-ზე მეტი დასახიჩრებული გულშემატკივარი მოწინააღმდეგეთა ბანაკიდან. 96 დაპატიმრებული ულტრასი. ეს მხოლოდ ის ინფორმაცია, რის მოპოვებაც პირადად მე მოვახერხე ღია წყაროებზე დაყრდნობით. ზოგადად ასაკობრივი ზღვარი იმ ადამიანებისა, რომლებიც დელიეში ირიცხებიან 20-60 წლამდე, ანუ რამდენიმე თაობის, კარგად ნავარჯიშების, საბრძოლო გამოცდილების მქონე ულტრასები. და 2010 წლის 12 ოქტომბერი, ვისაც გახსოვთ ეს დღე. მაშინ კარგად მოგეხსენებათ, რომ ივან მრისხანემ მას ასე უწოდეს, მხოლოდ და მხოლოდ ერთმა ფანმა იტალია სერბეთის მატჩის ჩაშლა მოახერხა. ამასაც მიღწევა. ერთი ძალიან საინტერესო წიგნი არსებობს, ფრანკლინ ფოერის როგორ აგვიხსნა ფეხბურთმა მსოფლიო. გლობალიზაციის სხვაგვარი თეორია. სწორედ ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ ჩამომიყალიბდა პირველი შთაბეჭდილებები დელიეზე. აუცილებლად წაიკითხეთ ეს წიგნი, მით უმეტეს თუ გაინტერესებთ ფეხბურთი და პოლიტიკა. როგორც უკვე გითხარით, დელიე ძალიან საინტერესო სოციალური მოვლენაა, რომლის გამორჩილებასაც თითოეულის პოლიტიკური ძალა ცდილობს, რომელიც ხელისუფლებაში მოდის. რატომ? მიზეზი ძალიან მარტივია. დელიეს 10,000-ობით ადამიანის მობილიზება შეუძლია, როგორც კონკრეტული საკითხის მხარდასაჭერად, ისე გასაპროტესტებლად. და ამ ადამიანების პროტესტი შვიდობიანი და სტატიკური არასდროს არის. პირიქით, ისინი ძალიან აგრესიულები და პროაქტიურები არიან. დელიეს ნათლად ჩამოყალიბებული იდეოლოგია აქვს. ისინი ვერ იტანენ LGBT საზოგადოებებს, გარკვეულ ერებს და რასისტული პოზიცია აქვთ ცალკეული სოციოპოლიტიკური მოვლენებისადმი. 90-იან წლებში დელიეს თავისი ტანკები ჰყავდა და ერთ დღეს სრვენაზოს ფეხბურთელების მანქანები დაწვეს, იმიტომ რომ როგორც თავად თქვეს, ზოგ-ზოგიერთებს არ ესმით რას ნიშნავს გეცვას სრვენაზოს მაისურა. დელიემ პირდაპირი კავშირი დაამყარა ჟელკო რაჟნატოვიჩთან, იგივე არკანთან, ცნობილ სერბ ნაციონალისტთან და სამხედრო მეთაურთან. დელიე გასამხედროებულ ორგანიზაციად გადაიქცა, რომელთა ულტრასებიც სრებრენიცას ოპერაციაშიც კი მონაწილეობდნენ. შეგახსენებთ, რომ სრებრენიცა პატარა ბოსნიური ქალაქია, სადაც სერბებმა 12,000 ბოსნიელი მოკლეს, ზოგი კი ცოცხლად დამარხეს. სრებრენიცას ხოცვა-შლეტა გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ გენოციდად აღიარა. სრვენაზოს და სამფანებს არკანის ვეფხვებს უწოდებდნენ. სრვენაზოს და ასეთი გუნდია ფეხბურთელებზე გაცილებით უკეთესი ფანები ყავს. მოედანზე არაფერი ხდება საინტერესო. სევერნა ტრიბუნაზე, ანუ სადაც დელიეა განთავსებული, ძირითადად რუსული ნარატივები ისმის, დიდება რუსეთის იმპერიას მეფე გუნდება. არ ვიცი რომელ მეფეზეა საუბარი. სერბ დუშანზე თუ ალექსანდრე დიდზე, მაგრამ ფაქტი ასეთია. აუცილებლად წავიდეთ ერთად რომელიმე მაგარ თამაშზე, მე მინდა იუვენტუსის თამაშზე წაგიყვანოთ, მაგარის რა მოგახსენოთ, მაგრამ გასვისამ საყვარელ გუნდს არ ღალატობენ და არასდროს იცვლიან. ჩემ უკან ის ტანკი დგას, რომელიც 90-იან წლებში სრვენაზოს ფან-კლუბის დელიეს საკუთრებაში იყო. ერთ საინტერესო დეტალი, ამ ტანკზე რამდენიმეგან გაკეთებულია სიმბოლური წარწერა ასობგერა Z-ის სახით, რაც რუსეთის მხარდაჭერის სიმბოლოა, როგორც აქ, ისე მთელ მსოფლიოში უკრაინის ომის კონტექსტში. როგორც მოგეხსენებათ, თითოეული საბრძოლო ტექნიკას, რომელიც ამჟამად უკრაინაშია და რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ექვემდებარება, ამ სიმბოლური ასოთი არის მონიშნული. კიდევ ერთი აქტი სერბების რუსებისადმი სიყვარულისა და მხარდაჭერის. ბევრი ადგილობრივი ხუმრობს, რომ ის დღე დაკარგულია, როდესაც დელიემ მანქანას არწვავს ბელგრადის ქუჩებში. სხვათა შორის, ამ ფან-კლუბს თავისი ბაზაც აქვს, სადაც მომავალ წევრებს ამზადებენ.
ჩემი მოგზაურობა ბელგრადში სრულდება. სამწუხაროდ ძალიან ცოტა ხანი მომიწია აქ ყოფნა, ძალიან ინტენსიური გრაფიკით. ხვალდილით სხვა ქვეყანაში უნდა ვიყო. ძალიან საინტერესო იყო დელიეს გამოცდილება, უბრალოდ გული იმაზე მწყდება, რომ თან არ მქონდა შესაბამისი აპარატურა. თუმცა რას ვიზამთ, ეს ჩემბრალი არ არის, ხდება ხოლმე. ერთი წელიც არ გასულა მას შემდეგ, რაც ეს YouTube არხი ავამოქმედე, ჰობი, რომელიც ძალიან სასიამოვნო ხობად გადაიქცა. თლიანობაში 16 ეპიზოდი გამოგვივიდა, 15 სხვადასხვა ქვეყანაში თუ არ ვცდები. ამ მხრივ ბოლო წელიწადნახევარი ძალიან ინტენსიური მქონდა, 31 თუ 33 ქვეყანაში მომიწია ჩასვლა, ზოგან 2-ჯერ, 3-ჯერ და 4-ჯერაც კი. ვამაყობ ამ გამოცდილებით, გზადაგზა ძალიან საინტერესო ადამიანები გავიცანი. მესამე სეზონი მინდა ოქტომბერში დავიწყო, სურს წაგიყვანოთ ჰარვარდის უნივერსიტეტში და გაჩვენოთ როგორი არის ცხოვრება მსოფლიოს საუკეთესო უმაღლეს სასწავლებელში, გაგაცნოთ სტუდენტები, რომლებიც დღე-ღამეში 10, 11, 12, 13 საათი მეცადინეობენ აკადემიური დატვირთვიდან გამომდინარე. თქვენ ამდენ ხანი მეცადინეობთ უნივერსიტეტში. გიამბოთ ძალიან მაღალი თვითმკვლელობების მაჩვენებლის შესახებ, რომელიც იქ არის და არა მარტო. ასევე მსურს წაგიყვანოთ ნიუ-იორკში ადგილობრივი უსახლკაროების გასაცნობად, იმ ადამიანების, რომლებსაც ყველაფერი ჰქონდათ და ყველაფერი დაკარგეს, თავარია ამისთვის დრო გამოვნახო. ხო, მართლა მინდა მესამე სეზონიდან, ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ავიყვანო გუნდი, რომელიც დამეხმარება ამ კუთხით, ვისაც გიყვართ მოგზაურობა, კამერასთან ურთიერთობა, გეხერხებათ და ცოტა ფული შეუნაწმინდათ, ვფიქრობ, კარგად ვითანამშრომლებთ. ასევე მიწევს ჩასვლა კატმანდუში, ნეპალი, მინდა შავმაგიაზე გიამბოთ, კაიროში, ეგვიპტე, ბედუინების ცხოვრება ნახოთ ერთად. ერთ სიტყვით, წინ ბევრად უფრო საინტერესო მოგზაურობები გველის, საინტერესო ამბებით. ამიტომაც გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ, დააკომენტარეთ ვიდეო, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა უკვე გაინტერესებთ. დროებით